რას დავდივით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაპოვნებაში გადაცემდა. აი, რა კოხტა დაქვს ყველაფერი დალაგებული ქოც. ეს არის ვაშე გადაცემა. თენგის გოგოტიშვილის პოდკასტი. გახსოვთ პირველი რუსული კანონი ვის შემოატანინა ქოცმა. ძალძის ხალას. ჩვენ რა შუაში ვართ, აგერ სხვები ითხოვენო, ოპოზიცია ითხოვსო, ხალხი ზალაო. 2025 წლის თებერვალში კი ქოცმა იგივე ვირეშმა კობაქნა, როდესაც ნეიტრალური საქართველოს მოთხოვნით ხელისუფლება იძულებული გახდა, იძულებული თორემ განააპირებდა. დაეწყო გამოძიება სამოქალაქო ორგანიზაციების წინააღმდეგ საბოტაჟის მუხლით. კიდევ მტრულ საქმიანობაში უცხოეთის დახმარების მუხლით. კიდევ ახლა ეს უნდა წავიკითხო ბოდიში, ამხელა ბოდოს მე ვერ დავემახსოვრებ. საქართველოს კონსტიტუციური წყობილებისა და ეროვნული უშიშროების საფუძვლების წინააღმდეგ მიმართული საქმიანობის დაფინანსება ან ამგვარი საქმიანობის სხვაგვარი მატერიალური მხარდაჭერა. რთულია. აი, რამე თუ გაიგეთ, ამ მუხლითაც მიდის გამოძიება ამ სამოქალაქო ორგანიზაციების წინააღმდეგ ახლა და ყოველი მუხლი 15 წლიან საჯელს ითვალისწინებს. მეტი დამაჯერებლობისთვისა და ოპერატიულობისთვის გამოძიებას ერთდროულად აწარმოებენ გენერალური პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო და სუსი. აი, მთელი ინტელექტუალური ძალები მიაყარეს ამ უმნიშვნელოვანეს საქმეს ქოცებმა. რა ჩაიდინეს ამ ორგანიზაციებმა ასეთ? როგორ ამხობდნენ ქართულ ოცნებას, ყველაზე ლეგიტიმურ და ყველაზე ჰუმანურ ხელისუფლებას დედამიწის ზურგზე. უფასო იურიდიულ მომსახურებას უწევდნენ დარბევაში დაზარალებულებს. აღრიცხავდნენ დარღვევებს და რესპირატორები უყიდეს თურმე ვიღა ჟურნალისტებს. პირველი მსოფლიო ომის დროინდელი ქიმიური იარაღით რომ არ დამხრჩვალიყვნენ ეს უბედურები დემოკრატიულ საქართველოში. აი, ეგ ჩაუთვალეს კონსტიტუციური წყობილებისა და ეროვნული უშიშროების წინააღმდეგ მიმართულ სერიოზულ საქმიანობად. დააყადაღეს და აქციას ბრალდებულებად. ოღონდ მას შემდეგ ამ საქმის არავის არაფერი არ გაუგია. აი, არავის. წელიწად ნახევარია გასული, ეს უმძიმესი დამნაშავეები ქუჩაში დადიან და არ ყევენ ქართული დემოკრატიის საფუძვლებს. გამოძიება კი. აი, ზუსტად მაგას ჩივის ახლა სტრასბურგის სასამართლო, სადაც თავის მხრივ ამ დაყადაღებულებმა და ჯაშუშობა რევოლუციონერებაში ბრალდებულმა ორგანიზაციებმა იჩევლეს. ამ დღეებში სულ სტრასბურგმა ამ საქმეს მნიშვნელოვანი გავლენის მქონე საქმის სტატუსი მიანიჭა, ანუ სხვა საქმეებიდან გამოყო, ბევრი საქმიდან. საქართველოს სუპერდემოკრატიულ და ულტრალეგიტიმურ ხელისუფლებას ვადა 15 ოქტომბრამდე აქვს. წერილობითი პასუხები უნდა გახსეს და გაუგზავნოს სტრასბურგში. რას ერჩოდა ამ ორგანიზაციებს და რა შეატყო რევოლუციონერობისა. ახლა არ ვიცი, კომიკურია თუ ტრაგიკული, როდესაც ადამიანის უფლება და დამცველ 7 ორგანიზაციას აყადაღებენ და ჯაშუშად აცხადებენ ნანა კაკაბაძისა და გელა ნიკოლაიშვილის მოთხოვნით, რომლებსაც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში მონოპოლიზირებული ჰქონდათ ეს სფერო და თავს თან პოლიტპატიმრებად, თან მათ უფლებათა დამცველებად აცხადებდნენ. დღეს კი დაერქვეს პარტია და ბოლომდე არიან ჩაფლულები ქოცის დემოკრატიაში. საშინელი ამბავი უნდა გითხრა და სუსტი გული თუ გაქვთ არ უყუროთ. წლების განმავლობაში მამა აუპატიურებდა შვილს, ბავშვს. 6 წელი გავიდა. მამამ თავისი არ მოიშალა. როგორც ორგანიზაცია საფარი იტყობინება, გოგონა გახდა სრულწლოვანი, მაგრამ ახლაც იმავე საფრთხის წინაშე დადგა და მამამ მასზე ძალადობა უკვე სხვა ფორმით დაიწყო. გოგონა გაიქცა სახლიდან და მიმართა საფარს. არასამთავრობო ორგანიზაციას, რომელიც ასეთ ადამიანებს იცავს და მათი უფლებებისა და რეაბილიტაციისთვის მუშაობს უკვე ბევრი წელია. საფარის იურისტმა საქმე ბოლომდე მიიყვანა. პოლიცია აიძულა, რომ დაეწყო გამოძიება და 2026 წლის დასაწყისში მოძალადე მამე დააკავეს. ახლა კი საქმე სასამართლომდე მივიდა და ამ კაცს, თუ შეიძლება ზოგადად კაცი უწოდოთ, 8 წელი მიუსაჯეს. ახლა არ განვიხილავ ამ კონკრეტული მანიაკის ფსიქოლოგიურ პორტრეტსა და მორალს. თუ ამ წინადადებაში საერთოდ მორალზე შეიძლება ლაპარაკი. აქ ახლა ვლაპარაკობ ორ უკვე წარმოჩენილ თემაზე. სამართლიანია თუ არა რეჟიმი, რომელიც 8 წელს ურჯის საკუთარ ქალიშვილზე მოძალადე ცხოველს და 7 წელს, ანუ თითქმის ამდენივეს ურჯის პაატა ბურჭულაძეს, რომლის მთელი დანაშაული არის სუსის მიერ წინასწარ გადახერხილი ღობის წაქცევა. ამდენივეს ურჯის ლაშა ბერიძეს, ირაკლი ნადირაძეს, მურთაზ ოდელავას, რომელთა დამნაშავე იმავე ღობის წაქცევაა და ბაჩუ ახალაიასთან სატელეფონო კავშირი, რომლის შინაარსიც გამოძიებამ და სასამართლომ თურმე ვერ გაარკვიეს. მაგრამ რა კი ბაჩუ ახალაია იყო, აპრიორი დანაშაულად ჩაუთვალეს ყველას. ხო, კითხვა მარტივია.
წინასწარ გადახერხილი ღობის წაქცევასა და საკუთარი შვილის გოგონას, ბავშვის გაუპატიურებას წლების განმავლობაში შეიძლება განსხვავება სულ 1 წლიანი ციხე კონდეს. პროჭორვილურ საქართველოში თურმე შეიძლება. ეს არის ამ ამბის ერთი მხარე. მეორე კი, ამ ორგანიზაციის რაობაა, ვინც ამ გოგონას დაეხმარა, დაიცოდა სასამართლომდე მიიყვანა. ორგანიზაცია საფარი, რომელსაც 2025 წლიდან დაყადაღებული აქვს ანგარიშების სახელმწიფო გადატრიალების ბრალდების გამო. გამოძიება დგას, არაფერი არ ხდება საერთოდ, არავის იბარებენ, არავის იჭერენ ჯერ. მაგრამ ანგარიში დაყადაღებულია და საფარი როგორც მრავალი სხვა სამოქალაქო ორგანიზაცია სულ ზღაფავს ამის გამო. ხო და კოცო, იცოდე, ხვალ რომ შენს ახლობელს დაჭირდება დაცვა, ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ დაზღვეული არ ხარ არაფრისგან. საფარის კარი დაგხვდება აჭედილი და არავინ გამოჩდება, ვინც ადამიანს დაიცავს. რა ვიცი, ფიქრობ კი მაგდენს. თუ შეგიძლია საერთოდ ზოგადად ფიქრი. ქუთაისს მინდა მივულოცო. ქუთაისს კი არა, მთელ საქართველოს. დაადგა საშველი და ვასილ კიკვიძის ძეგლი აიღეს. აი, იმ კიკვიძის. ცალკე ქუთაისელები და ცალკე თბილისელები დღემდე რომ ამბობთ კიკვიძის ბაღიო. ორივე ქალაქში იყო მის სახელობის პარკი და ორივეში იდგა მისი ძეგლი. თბილისში კიკვიძე სრულად ბუნებრივად გააქრეს 80-იანი წლების ბოლოს ან 90-იანების დასაწყისში. ქუთაისში სრულად არაბუნებრივად ამ მავნებელმა 2026 წლამდე გაძლო. კაცმა არ იცის რატომ, კაცმა არ იცის როგორ. რა ლობისტები ყავდა ქუთაისის მერიაში ან საქართველოს ხელისუფლებაში, ვის რა ვალი მართებდა ამ ღვთისპირიდან გადავარდნილისა, რა ვიცი. მაგრამ ფაქტია, რომ კიკვიძემ აჯობა ყველას. ყველა ლენინს, ყველა სტალინს, გორში ახალგაზრდა სტალინისა და ალბათ გრიშაონიანის ეზოში მდგომი სტალინის გარდა. იდგა და იდგა 2026 წლამდე. ახლა კი როგორც ამბობენ, მის პიედესტალზე ზვიად გამსახურდიას ძეგლი დაიდმება. ოღონდ არ გამოულოცეთ მაინც ვინმე. ვინ იყო კიკვიძე? დარწმუნებული ვარ იმ ხალხის 90% ვინც ამ ძეგლს ბოლო დრომდე დღეში თუნდაც აჯერ აუვლიდა ან ჩაუვლიდა, ამ კითხვას ვერ უპასუხებს. მე კი შემიძლია ლექსად გითხრათ. მიხრის კიკვიძე და თეთრ გენერლებს ზარად დაეცათ მისი სახელი. იბრძვის დივიზია რკინის მორევად, რევოლუციის მედროშე მცველი. ტყვია მომუხთლა, დაეცაველი. სისხლმა შეღება დონის წალკოტი, მაგრამ სახელი დარჩა უკვდავი, როგორც გრიგალი და ნამქეროტი. აი ამ იდიოტურ ლექსს ასწავლიდნენ ყველა ბავშვს საბჭოთა კავშირში, საქართველოში. მისი ავტორია კარლო კალაძე. არა, დოლჩე და გაბანას სასულების მოდელი არა, პოეტი ერქვა ოდესღაც კაცს ამავე სახელითა და გვარით. თუმცა კიკვიძეზე ლექსები ირაკლი აბაშიძეს აქვს და სხვასაც. სავალდებულო იყო მისი გმირობის აღწერა. გმირობა კი რა იყო? ეს კიკვიძე ჯერ ესერი იყო. მერე პირველ მსოფლიო ომში რუსის ჯარში გაბოლშევიკდა. იბრძოდა უკრაინაში. უცებ გახდა დივიზიის მეთაური და ებრძოდა უკრაინის დამოუკიდებლობის მცველებსა და თეთრ გვარდიას. ეს ყველაფერი მოასწრო 23 წლის ასაკამდე. მერე კი მოკლეს, როგორც ლექსით მიხვდით. ხო და რა ვიცი ახლა, უკრაინელთა მკვლელი ბოლშევიკის რავალი ჰქონდა ამისთანაც ზეგლად რომ შეგვენახა 2026 წლამდე. იმ მოედანს ქუთაისის ცენტრში კიდევ დიდხანს უწოდებენ ალბათ კიკვიძის ბაღს ან სკვერს. მაგრამ ნელ-ნელა ჩაბარდება ეს სახელი ისტორიას ამ ძეგლივით. კარგი საქმე უნდა აღინიშნოს და ვთქვათ, რომ ქოცებმა დაადგეს საშველი იმას, რასაც დამოუკიდებლობის 35 წლის განმავლობაში ვერ დაადგა სხვამ ვერავინ. და მე მაინც გაგახსენებთ სერგო ორჯონიკიძის ძეგლს სოფელ ღორეშაში. კი, რკინის სერგო ისევ დგას, ხო და ქენით აწირა. ეს იყო ვაშა გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, გამოგვეხმაურეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. რაც დავდივით, იმაზე რაც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაუწყო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Я помню очень гадаться.